დღეიდან საარჩევნო მედია ცენტრმა მუშაობა დაიწყო, რომ არასამთავრობო ორგანიზაცია საპრეზიდენტო არჩევნების დღეს საზოგადოებას ზუსტ და გადამოწმებულ ინფორმაციას მიაწვდის. მედია ცენტრში სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები ნახევარ საათში ერთხელ დარღვევების საარჩევნო კომისიების მუშაობის საჩივრების შესახებ ბრიფინგებს გამართავენ. მედია ცენტრი ფონდ ღია საზოგადოება საქართველოს ინიციატივით შეიქმნა. პრეზენტაცია, ანუ რაც გააკეთეთ. ჩვენ ორგანიზაციას უბანზე 200-ზე მეტ უბანს, დაახლოებით 230 უბანზე ეყოლება დამკვირვებელი, 35 ოლქში, ასევე საზღვარგარეთ რამდენიმე უბანზე გვეყოლება დამკვირვებელი და ასევე გვეყოლებიან მობილური ჯგუფები, რომლებიც ერთ უბანზე არ იქნებიან სტატიკურად დაფიქსირებული და იმოძრავებენ და ყოველთვის იქნებიან იქ, სადაც გაჩნდება რაღაც კითხვები. მნიშვნელოვანია შევქნათ ცენტრი, სადაც მოხდება ადვილად დაკავშირება სწორედ ამ არასამთავრობო ორგანიზაციებისა, ამ სადამკვირვებლო ორგანიზაციებისა და მასმედიის. აქ გექნებათ საშუალება მუდმივად საარჩევნო დღეს და მის შემდგომ დღეებში დათვლის პროცესში მიიღოთ ინფორმაცია, გაავრცელოთ ინფორმაცია პირდაპირ ცენტრიდან, ხშირად პირდაპირი ჩართვაც გააკეთოთ.